გამარჯობა, წარმოგიდგენთ PSP-ს მიმდინარე კვირის ჯანმრთელობის პროგნოზს. დასავლეთ საქართველოში წვიმიან ამინდებს პერიოდულად მზიანი და ღრუბლიანი ამინდები ანაცვლებს. ამინდის ცვლილებები მაგალითად სწრაფად დათვობა ამწვავებს ვენურ დაავადებებს. ქრონიკულად მიმდინარე ვენური დაავადებების შორის ყველაზე გავრცელებული ვარიკოზული დაავადება, ანუ კანქშეველების გაგანიერება, რომელიც ხასიათდება მოლუჯო იისფერი ვენების არსებობით ქვედაკიდურებზე, სიმძიმის, ტკივილის და შეშუპების შეგრძნებით წვიმებში. მსგავსი სიმპტომების აღმოცენების შემთხვევაში დროულად მიმართეთ ექიმს და ჩაიტარეთ გამოკვლევები. აღმოსავლეთ საქართველოში მზიანი დღეებით დაწყებულ კვირას წვიმიანი ამინდები ანაცვლებს. წვიმიან ამინდში ხშირად შენობაში ყოფნა და მთელი დღის მანძილზე ჯდომა გვიწევს. დაღლილობა ქვედაკიდურებში ხანძრივად გომისა და ჯდომის დროს შესაძლოა ვენური დაავადების ნიშანი იყოს. თუ დღის განმავლობაში ხანძრივად გიწევთ ჯდომა, სასურველია პერიოდულად გაიარეთ. პრევენციისათვის ატარეთ ელასტიური ტრიკოტაჟი, ეგრეთ წოდებული ელასტიური წინდები. თბილისში სხვა რეგიონების მსგავსად ტემპერატურა იმატებს, თუმცა სინოპტიკოსების ვარაუდით მზიან დღეებს კვირის ბოლოს წვიმიანი ამინდები ანაცვლებს. ტემპერატურის მატება ქრონიკული ვენური დაავადებისათვის დამახასიათებელი სიმპტომების გამოვლინებებთანაა დაკავშირებული. ამიტომაც გირჩევთ დროულად დავიწყოთ პრევენციული და სამკურნალო ღონისძიებები. მნიშვნელოვანია გვახსოვდეს, რომ ამ შემაწუხებელი დაავადების ეფექტურ თერაპიულ მართვაში დიდი როლი ენიჭება აქტიურ ცხოვრების წესს. მაქსიმალურად მოერიდეთ ხანძრივად ჯდომას და დგომას, ასეთ შემთხვევაში პერიოდულად გააქტიურდით, აკეთეთ პედლის მოძრაობები, ხანძრივად ისეირნეთ და იცურეთ. ეს იყო PSP-ს ჯანმრთელობის პროგნოზი მომავალ შემთხვევაში.